ჰოლივუდის ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივი და ხმაურიანი განქორწინების საგა დასრულებულია. ანჯელინა ჯოლიმ და ბრედ პიტმა 30 დეკემბერს ხელი მოაწერეს დოკუმენტს, რითაც 8 წლის შემდეგ განქორწინების შეთანხმებას ოფიციალურად მიაღწიეს. 49 წლის ჯოლი და 61 წლის პიტი ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული წყვილია 12 წლის განმავლობაში, საიდანაც 2 წელი ისინი დაქორწინებულები იყვნენ. მათ 6 საერთო შვილი ჰყავთ. ჯოლიმ განქორწინება 2016 წელს ევროპიდან კერძო თვითმფრინავით ფრენის შემდეგ მოითხოვა. მისი თქმით, მგზავრობისას პიტი მას და მათ შვილებს სასტიკად ექცეოდა. FBI-მ და ლოს-ანჯელესის ოლქის ბავშვთა და საოჯახო საკითხების დეპარტამენტმა გამოძიება ჩაატარეს, მაგრამ მიიჩნიეს, რომ პიტის წინააღმდეგ არანაირი ზომების მიღება საჭირო არ იყო. 2019 წელს მოსამართლემ ისინი განქორწინებულად გამოაცხადა, თუმცა ქონების გაყოფისა და ბავშვების მეურვეობის საკითხი ცალკე უნდა გადაწყვეტილიყო. განქორწინების ხანგრძლივი პროცესის დროს წყვილის 6 შვილიდან 4-მა ზრდასრულ ასაკს მიაღწია და ამ მოცემულობამ მეურვეობის შესახებ შეთანხმების აუცილებლობა გამორიცხა. 2017 წელს ჟურნალ GQ-თვის მიცემულ ინტერვიუში ბრედ პიტმა თქვა, რომ თვითმფრინავის ინციდენტისა და დაშორების დროს მას ალკოჰოლთან დაკავშირებული პრობლემა ჰქონდა, მაგრამ მას შემდეგ შეწყვიტა სმა და თერაპიის კურსი გაიარა. თვითმფრინავში თავისი საქციელი არ გაუმართლებია. ანჯელინამ კი უარი თქვა ოჯახური პრობლემების ან განქორწინების შესახებ საჯარო განცხადებების გაკეთებაზე, თუმცა ის იბრძოდა სასამართლოში პიტის საქციელის უფრო ფართოდ განხილვისა და გასაჯაროებისთვის. განქორწინების საკითხთან დაკავშირებით ანჯელინა ჯოლის ადვოკატმა წყვილის მიერ მიღწეული შეთანხმება დაადასტურა და აღნიშნა, რომ სინამდვილეში ანჯელინა დაღლილია, მაგრამ ის მოხარულია, რომ ამ პროცესის ერთი ნაწილი დასრულდა. ბრედ პიტის ადვოკატმა თავი შეიკავა და მსახიობის სახელით განქორწინებაზე განცხადება არ გაუკეთებია. მიუხედავად იმისა, რომ ვარსკვლავური წყვილის განქორწინების პროცესი საბოლოოდ დასრულდა, ყოფილ ცოლ-ქმარს შორის კიდევ ერთი დავა ახლაც მიმდინარეობს, რომელიც შატო მირავალს წყვილის მიერ თანაცხოვრებისას შეძენილ საფრანგეთში მდებარე ღვინის ქარხანასა და მამულს ეხება. პიტმა ჯოლის შატო მირავალის მისი წილის 67 მილიონად გაყიდვის გამო 2021 წლის ოქტომბერში ურჩივლა. დავის საფუძველი გახდა ისიც, რომ ანჯელინა მისი წილი რუს ოლიგარქ არყის ცნობილი კომპანია სტალიჩნაეს ფლობელსა და სასმელების ინდუსტრიის მაგნატს იური შაფლერს მიყიდა. ბრედ პიტი ამტკიცებდა, რომ რუსი ოლიგარქისთვის წილის მიყიდვა იყო ანჯელინას მიზანმიმართული მცდელობა დაეზიანებინა პიტის ღვინის ბიზნესი. წლების განმავლობაში ბრედ პიტი კალიფორნიისა და ლუქსემბურგის სასამართლოებში შატო მირავალის მართვის საკონტროლო პაკეტისთვის იბრძოდა. 2024 წლის ზაფხულში ლუქსემბურგის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით ბრედს აქციების 60% დაუბრუნდა, სანამ სასამართლო საბოლოო გადაწყვეტილებას არ მიიღებს. ფრანგულ შატოზე სამართლებრივი განხილვა გრძელდება და ჯერჯერობით უცნობია, რომელი კინოვარსკვლავისთვის დასრულდება ჰეპი ენდით ეს ისტორია.